ქართულმა სასამართლომ ოპოზიციური კოალიციის წამყვანი წევრი თაღლითობაში დაადანაშაულა და დაუსწრებლად ექვსწლიანი პატიმრობა მიუსაჯა ინფორმაციას რადიო თავისუფლება ავრცელებს. გამოძიება აცხადებს, რომ მელიკ რაისიანის კოალიციის ახალქალაქის ოფისის ხელმძღვანელი 2007 წელს ადგილობრივ მოსახლეს $24,000 სძალავდა და სანაცვლოდ პირდებოდა, რომ მას დაეხმარებოდა გადასახადებისგან თავის არიდებაში. სასამართლომ რაისიანს, რომლის ადგილსამყოფელიც ამ ეტაპზე უცნობია, შარმისახით 6000 ლარის გადახდაც დააკისრა. ქართულმა ცნებაში აცხადებენ, რომ რაისიანს მხოლოდ მას შემდეგ დაასდეს ბრალი, რაც ის ოპოზიციურ კოალიციას შეუერთდა.